მოგესალმებით, თქვენ უყურებთ გადაცემას პირისპირ ლაივ-პრესთან. სტუდიაში ჟურნალისტი მე ნინო თოლორაია მუშაობ. ჩვენთან სტუდიაში იმყოფება საბჭოთა წარსულის კვლევის ლაბორატორიის მკვლევარი ბატონი დავით ხვადაგიანი. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. დღევანდელი გადაცემის თემად შევარჩიეთ საბჭოთა რეპრესიები, მხოლოდ ორიენტირ ავიღეთ აფხაზეთის რეგიონზე. ნებადავ დავით, საბჭოთა რეპრესიებს თითქმის იდენტური სცენარი და განვითარება ჰქონდა ჩვენს თანამედროვე ტერმინოლოგიით რომ ვისაუბროთ საქართველოს თითქმის ყველა რეგიონში. საინტერესო როგორ დაიწყო ეს პროცესები აფხაზეთში და რა განვითარება ჰქონდა ამ ყველაფერმა. მოგესალმებით კიდევ ერთხელ და მადლობას გიხდით გადაცემაში მოწვევისთვის. საბჭოთა რეპრესიები თვითონ თავისი არსით შეიძლება ვთქვათ, რომ ეს არ არის რაღაც ისეთი მოვლენა, რომელიც უცებ დროის გარკვეულ მონაკვეთში მოხდა და არ ქონდა თავისი გამოწვევი მიზეზები და ეს თითქოს კონტექსტთან ამოგლეჯილად ჩანს ხოლმე დღევანდელობაში ამ პერიოდის შესახებ ასე ვთქვათ ცნობიერებაში ადამიანების ეს პერიოდი, მაგრამ საბჭოთა რეპრესიებს თუნდაც საქართველოში მთლიანად საბჭოთა კავშირში კონკრეტულად ამ შემთხვევაში აფხაზეთში ჰქონდა ძალიან ღრმა წარსული. ეს იწყება თითქმის ეს პროცესი, ეს ადამიანები, რომლებიც უკვე ამ რეპრესიებს ემსხვერპლიან, ესენი არ იყვნენ ასე ვთქვათ ადამიანები, რომლებსაც არ ჰქონდათ დიდი და ასე ვთქვათ საინტერესო წარსული. ეს პროცესები გაცილებით ადრე იწყება, შეგვიძლია ავიღოთ ასე ვთქვათ საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკა, როდესაც რუსეთის იმპერიამ 1917 წელს კრახი განიცადა და მეფის ხელისუფლება დაემხო, უკვე იწყება ახალი პროცესი მთელ ამიერკავკასიაში, მათ შორის სოხუმის ოლქში, რომელიც ასე ვთქვათ ქუთაისის გუბერნიაში შედიოდა და ხდება საქართველოს დამოუკიდებლობის გამოცხადებას. საქართველოს დამოუკიდებლობას აცხადებს საქართველოს სოციალ-დემოკრატიული პარტია, რომელიც იყო ყველაზე ასე ვთქვათ ძლიერი და მრავალრიცხოვანი პარტია და მათი ასე ვთქვათ ყოფილი თანამებრძოლები ბოლშევიკები, რომლებიც ადრევე გამოეყვნენ ასე ვთქვათ სოციალ-დემოკრატიულ პარტიას და დამოუკიდებლად მოქმედებდნენ, იწყებენ წინააღმდეგობას. მათ სურთ პირდაპირ დაამყარონ საბჭოთა ხელისუფლება, თუმცა მათ ეს ვერ მოახერხეს. პირველ ეტაპზე 1917 წელს საქართველოს დამოუკიდებელი საქართველოს ხელისუფლებამ მოახერხა ასე ვთქვათ განეიტრალება ბოლშევიკური მოძრაობის და კონკრეტულად რა ხდება აფხაზეთში ამ დროს, 1918 წელს ძირითადად ეს არეულობა იწყება აგრარულ ნიადაგზე, როცა ადამიანები ითხოვენ მიწის საკუთრებას, ასე ვთქვათ ამ მეფის რუსეთის სოციალური კონტექსტი აქვს, რა თქმა უნდა და რა ხდება აფხაზეთში ამ დროს, 1918 წელს აფხაზეთში იწყება ბოლშევიკური აჯანყება, ეს არის დაახლოებით ცოტა ხნით ადრე მაისში, ვიდრე საქართველოს დამოუკიდებლობას გამოაცხადებს და ამ ასე ვთქვათ ბოლშევიკურ აჯანყებას ხელმძღვანელობენ ცნობილი აფხაზი ბოლშევიკები, ნესტორ ლაკობა, ეფრემ ეშბა, ვასილ აგრბა და ესენი არიან მეტნაკლებად ცნობილები, რომლებიც იყვნენ ასე ვთქვათ აფხაზეთის კომუნისტური პარტიის წარმომადგენლები, თუმცა არიან ასე ნაკლებად ცნობილი დღევანდელი საზოგადოებისთვის. სევერიან კუხალეიშვილი, ისააკ ჟვანია, ნიკოლოზ ბოკუჩავა, ესენი არიან ასე აქტიური კომუნისტები, რომლებიც მუშაობენ აფხაზეთში და მათ სოხუმში 1918 წელს გამოაცხადეს საბჭოთა ხელისუფლება, თუმცა ასე ვთქვათ ეს ვითარდება სადღაც 1918 წლის აპრილ-მაისში ეს მოვლენები და საქართველოს ცენტრალური ხელისუფლება ამ პერიოდში აფხაზეთის სახალხო საბჭოს მოწვევით თავის შეიარაღებული ძალებით, სახალხო გვარდიით და რეგულარული არმიის ნაწილებით შედის აფხაზეთში და ასე ვთქვათ ბოლშევიკური მოძრაობის და ადგილზე გამოცხადებული საბჭოთა ხელისუფლების წინააღმდეგ იბრძვის, რის შედეგადაც ეს მოძრაობა დამარცხდა
ეს ლიდერები ეშბა და ლაკობა გარბიან აფხაზეთიდან და ანუ იქნება ანუ სახელმწიფოებრივი წესრიგი შემდეგ და ანუ როგორ ვითარდება შემდეგ აფხაზეთში მოვლენები ანუ 1919 წლის განმავლობაში უკვე ბოლშევიკური მოძრაობა აღარ არის ანუ აფხაზეთი უკვე დგას მის საშიშროების წინაშე რომ იქ მოხდება უკვე მოხალისეთა არმიის შემოჭრა ანუ ამ შემთხვევაში საქართველოს წინააღმდეგ მოქმედებს არა მარტო ბოლშევიკური რუსეთი არამედ უკვე მოხალისეთა არმია რუსეთის მოხალისეთა არმიაც და ანუ არც ერთი ეს მხარე ანუ ამ რუსეთის ორივე მოძრაობა რომლებიც სამოქალაქო ომში არიან ჩართული არ ცნობს აფხაზეთს საქართველოს ნაწილად და ორივე მხარე ცდილობს რომ საქართველოს ჩამოაშოროს საქართველოს დამოუკიდებელი რესპუბლიკას ჩამოაშოროს აფხაზეთი და რის შედეგადაც უკვე შემდეგ იწყება ანუ მოხალისეთა არმიის შეტევა ხდება სოჭის ოლქის დაკავება მათ მიერ და თითქმის ასე ვთქვათ სოხუმამდე მოვიდნენ თითქმის მაგრამ ანუ ქართულმა შეიარაღებულმა ნაწილებმა მაშინ მოახერხეს მათი მოგერიება. აი გლეხობაში რა ხდება სასულიერო პირებში ანუ იქ რა განწყობები არის? საინტერესო არის ამ მხრივ ანუ აფხაზეთში ანუ ეთნიკურად აფხაზების კომპაქტური დასახლება რაც არის ანუ ეს ქუთაუთის რაიონი მათი ლიდერი არის ვასილი აგრბა რომელიც იყო ყოველი რომელიც ანუ საბჭოთა ხელისუფლებაში მოსვლამდე ანუ ეს იყო ცნობილი კომუნისტი იყო მღვდელი ანუ და შემდეგ 1917 წელს იზანოფორას იხდის და ხდება ბოლშევიკური მოძრაობის ლიდერი ხო ანუ ეს ანუ გლეხობას აქვს რა თქმა უნდა სოციალური პრობლემები 1917 წელს ანუ აფხაზეთი ეს არ არის ანუ თანამედროვე როგორც დღეს ხედავთ ესეთი კონფიგურაცია იქ არის ძალიან ჭრელი და შერეული მოსახლეობა აფხაზეთი არის შავიზღვისპირეთის ანუ რუსეთის იმპერიის შავიზღვისპირეთის რეგიონი მას არ აქვს არანაირი დამოუკიდებელი სტატუსი თუნდაც მithumetes რუსეთის იმპერიაში ეს არის სოხუმის ოლქი რომელიც სოხუმის ოლქში გაერთიანებული რომელიც შედის ასევე ქუთაისის გუბერნიაში და ანუ სოხუმიც არის საზღვაო ქალაქი რომელიც დასახლებული დაახლოებით 25,000 ადამიანი და ეს არის აბსოლუტურად ჭრელი მოსახლეობა ეთნიკურად იქ არიან როგორც ქართველები ესე აფხაზები სომხები ბერძნები რუსები ებრაელები ანუ ეს საზღვაო ქალაქია რომელსაც ინტენსიური ურთიერთობა აქვს როგორც ბათუმთან, ასევე შავიზღვისპირეთის სხვა ქალაქებთან და როგორი გამოხატულება ქონდა ამ რეპრესიებს უშუალოდ აფხაზეთის რეგიონზე? მესმის რომ შეიძლება რადიკალური განსხვავება არ იყოს და ვერც იქნებოდა ხო სხვა რეგიონებში რაც ხდებოდა იმისგან განსხვავებული, მაგრამ ვინ დაზარალდა ყველაზე მეტად? ხო. ანუ შემდეგ რა ხდება, ხო? ანუ აფხაზეთთან სანამ რეპრესიებამდე მივალთ, ანუ 1917 წლის რეპრესიებამდე ნახოთ რომ ვინ არიან ეს ადამიანები, ვინც ამ რეპრესიების მსხვერპლი გახდნენ შემდეგ, ხო? პირველ რიგში ხდება შემდეგ უკვე 1919 წელს, ანუ როდესაც რუსეთის მოხალისეთა არმია დამარცხდა და გაიმარჯვა უკვე ბოლშევიკურმა მოძრაობამ, ბოლშევიკური მოძრაობა ასევე ხელახლა ცდილობს უკვე აფხაზეთის მითვისებას და 1919 წლის აგვისტოში იქნება რუსეთის კომუნისტური პარტიის სოხუმის საოლქო კომიტეტი, რომელიც არალეგალურად მუშაობს აფხაზეთში და აჯანყების მოწყობის ცდილობით 1920 წელს კვლავ ცდილობს საქართველოს დამოუკიდებელი რესპუბლიკას ჩამოაშორონ აფხაზეთის რეგიონი და ისევ ის ცნობილი ბოლშევიკები მონაწილეობენ ანუ ამ მოქმედებებში ისაკ ჟვანიაც, სევერიან კუხალეიშვილი, ნიკოლოზ ბოკუჩავა, ისინი რომლებიც დღეისთვის ძალიან უცნობი არიან თანამედროვე საზოგადოებისთვის, მაგრამ 1920 წელს ეს აჯანყება ჩავარდა, ანუ აფხაზეთის კომისარიატის განსაკუთრებული რაზმის ხელმძღვანელის ეშბას, თარასხან ეშბას, ასე ვთქვათ, აქტიურობის შედეგად, რომელიც იყო საქართველოს დამოუკიდებელი რესპუბლიკის უშიშროების სამსახურის ნაწილი, რომელმაც შეძლო ამ აჯანყების გახსნა და ასე ვთქვათ, განეიტრალება და ანუ ფაქტობრივად საკმარისად არ იყვნენ მომზადებულები რა იყო მიზეზი იმისა, რა თქვა? ნუ შეიძლება ითქვას, რომ მაშინდელი საქართველოს უშიშროების სამსახური ძალიან ეფექტურად მუშაობდა, ანუ აფხაზებსაც ასე ვთქვათ
ქონდათ ქართველებთან ძალიან მჭიდრო ურთიერთობა და ისინი ასე ვთქვათ ლოიალური იყვნენ საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის მიმართ, თუმცა უკვე 1921 წელს იწყება საბჭოთა რუსეთის ოკუპაცია, რომელიც აფხაზეთში შემოიჭრა ყუბანის მხრიდან, ანუ ყუბანის მეცხრე არმია იწყებს ოკუპაციას 1921 წლის 17 თებერვალს უკვე აფხაზეთში და ანუ აფხაზეთის რევკომში, რომელშიც შედიან უკვე ნესტორ ლაკობა, დეპრემეშბა და ნიკოლოზ აკირთავა, ესენი უკვე საქართველოში არ იმყოფებიან, ამ დროს გაძევებული არიან რესპუბლიკის საზღვრებიდან და ისინი მოყვებიან უკვე ამ ყუბანის მეცხრე არმიას 1921 წლის 6 მარტს, როდესაც ანუ საბჭოთა რუსულმა არმიამ სოხუმი დაიკავა, ანუ მათ გამოაცხადეს იქ უკვე საბჭოთა ხელისუფლება და ანუ ამის შემდეგ უკვე სხვა იწყება ძალიან რთული პროცესები აფხაზეთში, ანუ პირველ ეტაპზე აფხაზეთი ხდება როგორც დამოუკიდებელი საბჭოთა სოციალისტური რესპუბლიკა, თუმცა 1921 წელსვე ის უქმდება როგორც დამოუკიდებელი რესპუბლიკა და ავტონომიის სახით შედის უკვე საბჭოთა საქართველოს შემადგენლობაში. და უკვე იწყება შიდა ბრძოლა, სადაც უკვე ყოფილი თანამებრძოლები ნესტორ ლაკობა და ეფრემეშბა უკვე დაპირისპირებული მხარეები არიან. და ამ ასე ვთქვათ შიდა დაპირისპირებაში იმარჯვებს ნესტორ ლაკობა, რომელიც ასე ვთქვათ ხდება ძალიან ძლიერი ლიდერი აფხაზური ავტონომიის და ანუ აფხაზეთის გავლენები ქონდა ხოლმე ლაკობა ზოგადად მაშინ საზოგადოებაშიც და ძალიან პოპულარული პიროვნება იყო ასე ვთქვათ მაშინდელ აფხაზურ საზოგადოებაში შემდეგ უკვე თუმცა საბჭოთა რეპრესიები არ იწყება 1937-38 წლის ასე ვთქვათ რეპრესიები, საბჭოთა რეპრესიები ძალიან ძლიერი ტალღა იყო, ასე ვთქვათ 1923-24 წელს, როდესაც უკვე საბჭოთა რეჟიმმა დაიწყო ყოფილი ხელისუფლების, ანუ საქართველოს დემოკრატიული ხელისუფლების წარმომადგენლების განადგურება და დაპატიმრება და განადგურება, რომელსაც რა თქმა უნდა 1924 წლის დროს შეეწირა ალექსანდრე ჩიკავა საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის დამფუძნებელი კრების წევრი, რომელიც ასე ვთქვათ რომლის მუშაობაც აფხაზეთთან იყო დაკავშირებული 1924 წელს დახვრიტეს, 1923 წელს დახვრიტეს ასე ვთქვათ საქართველოში დაბრუნებული აფხაზეთის უშიშროების სამსახურის უფროსი ეშბა, რომელმაც ასე ვთქვათ გასაკანი არ მისცა 1921 წლებში აფხაზეთში ბოლშევიკურ მოძრაობას და შემდეგ ასე ვთქვათ 20-იან წლებში მეტნაკლებად სტაბილური ხდება, ანუ როდესაც ასე ვთქვათ საბჭოთა ხელისუფლება იშორებს თავის ძირითად წრეებს, ანუ საქართველოს დამოუკიდებლობის მომხრე სოციალ-დემოკრატიული მოძრაობის წარმომადგენლებს მეტნაკლებად, ანუ ეს არის ასე ვთქვათ პერიოდი, როდესაც განსაკუთრებული არაფერი ხდება, თუმცა 1936 წლიდან ანუ აფხაზეთისთვის ბოლშევიკების პირველი უბედურების ნიშანი არის ის, რომ 1936 წელს თბილისში 36 წლის დეკემბერში თბილისში ჩამოსული ნესტორ ლაკობა, ანუ სასტუმროში მოულოდნელად ხვდება, გარდაიცვალა, ამასთან დაკავშირებით არის ბერიას უკავშირება სპეკულაციები არის, ხო, ანუ რა თქმა უნდა ბერიას დაუკავშირა შემდეგ უკვე მომდევნო პერიოდში ანუ საზოგადოებრივ მოაზროვნე კვლელობა, თუმცა ეს არ არის დადგენილი, რომ საფუძველი აქვს ალბათ საფუძველი ხო შეიძლება ითქვას, რომ ლავრენტი ბერია ასე ვთქვათ არ იყო ისეთი ტიპის ასე ვთქვათ პერსონა, რომელსაც ასეთი რაც შემოვლითი გზები ჭირდებოდა მოწინააღმდეგეების ჩამოსაშორებლად, თუმცა ფაქტია, რომ ასე ვთქვათ ნესტორ ლაკობას კლანს ძალიან ძლიერი დაპირისპირება ჰქონდა ლავრენტი ბერიასთან და ბერიას, რა თქმა უნდა, უკვე რომელიც აბსოლუტური ლიდერი იყო უკვე საქართველოს საბჭოთა რესპუბლიკაში და მთელ ამიერკავკასიის საბჭოთა რესპუბლიკაში მას არ ჭირდებოდა ესეთი მოწინააღმდეგე კლანი იქ და თუ საეჭვო არის ლაკობას გარდაცვალება
ანუ აქ ისტორიკოსებს არ აქვს იმის ფუფუნება რომ ესე ვთქვათ, როგორც შეიძლება ითქვას, რაღაც ვარაუდების უფლება მივცეთ თავს, მაგრამ უკვე მომდევნო ეტაპზე უკვე 1927 წლიდან ფაქტია, რომ ანუ ბერია იწყებს ძალიან ძლიერ შურისძიებას ეგრეთ წოდებულ ლაკობას კლანზე და ის ანადგურებს როგორც მისი ოჯახის წევრებს, ანუ სასტიკი წამებით მოკლეს მისი ცოლის არია ლაკობა, დახვრიტეს მათი შვილი რაუფი, რომელიც სრულწლოვანიც კი არ იყო და როდესაც 18 წლის გახდა, მაშინვე მოიყვანეს ასე ვთქვათ დაპატიმრების მომენტში და როდესაც 18 წლის გახდა, მაშინვე მოიყვანეს ეს სასჯელის უმაღლესი ზომის სრულიად. რა ბრალდება მათ მიმართ? მათ მიმართ ბრალდება იყო სტანდარტული, როგორც იყო კონტრრევოლუციური შეთქმულება, დივერსიული ტერორისტული საქმიანობა საბჭოთა ხელისუფლების ლიდერების მიმართ, ანუ ძირითადად ფიგურირებენ ლავრენტი ბერია და იოსებ სტალინი, რომლითაც წინააღმდეგ ვითომდა ეს ასე ვთქვათ ბრალდებულები გეგმავდნენ ტერორისტულ აქტებს. თუმცა აქ მიზეზი რა შეიძლება იყოს საბჭოთა რეპრესიების მიზეზი, ანუ ამ თუნდაც კონკრეტულ პერსონებზე და ანუ ასე ვთქვათ, მთელი საბჭოეთის მასშტაბით იყო ძირითადად მაინც ძველი თანამებრძოლების ჩამოშორება, ეს თუნდაც ნესტორ ლაკობას და სხვაებიც, ვინც შეეწირნენ ამ 27-38 წლის რეპრესიებს, იყვნენ ძველი და ძალიან გამოცდილი, ასე ვთქვათ, მებრძოლები, პოლიტიკურ ბრძოლაში გამოცდილი, ასე ვთქვათ, პერსონები, რომლებიც, ასე ვთქვათ, ესეთი ლოიალურები არ იყვნენ უკვე ერთპიროვნული მმართველობის მიმართ, რომლის, ასე ვთქვათ, გამყარებაც დაიწყო სტალინმა და შემდეგ მისი ხელით ხორციელდება ეს საქართველოში მერკავკასიაში ლავრენტი ბერიას ხელით, ესენი არიან ხელისშემშლელი, ასე ვთქვათ, ამ პროცესის მიმართ და იწყება ამ ძველი თაობის, ასე ვთქვათ, მიზანმიმართული წმენდა, ანუ 1927 წელს შეეწირა თითქმის ყველა ბოლშევიკი ლიდერი, რომელიც საბჭოთა ხელისუფლების დამყარებისთვის იბრძოდა საქართველოს დამოუკიდებელი რესპუბლიკის დროს, კონკრეტულად აფხაზეთში, დახვრიტეს ნესტორ ლაკობა, საეჭვო ვითარებაში გარდაიცვალა ნესტორ ლაკობა, დახვრიტეს მისი ოჯახის წევრები, 1929 წელს დახვრიტეს ეფრეიმ ეშბა, რომელიც დიდი ხნის წასული იყო უკვე მოსკოვში სამუშაოდ. დახვრიტეს სევერიან კუხალეიშვილიც, რომელიც უკვე გადაასახლეს მისი და-ძმა ოჯახის წევრები, რომელიც ასევე აქტიური, ასე ვთქვათ, წევრები იყვნენ ბოლშევიკური პარტიის და მათი, ასე ვთქვათ, ძირითადი მიზეზი იყო მათი განადგურების ნესტორ ლაკობას, ასე ვთქვათ, კლანის წევრობა, ანუ ასე ვთქვათ, არაოფიციალური მხრივ, ასე 1927 წლის რეპრესიებს შეეწირა ისააკ ჟვანია, რომელიც აფხაზეთის ბოლშევიკების ერთ-ერთი ცნობილი ლიდერი იყო. ანუ თუ გვაქვს მონაცემები დაახლოებით რამდენი ადამიანი იემსხვრებლა ამ რეპრესიებს აფხაზეთის რეგიონში? დაახლოებით იცით მესმის რომ სუსტი. დაახლოებით ვერ გეტყვი და ზეპირად, იმიტომ რომ ეს არ არის ჯერ კიდევ დადგენილი. მაგრამ არის ასევე მოსაზრება, რომ თითქოს აფხაზების მიმართ განსაკუთრებულ, ასე ვთქვათ, გადამეტებულ ძალას ჰქონდა და ამას მიაწერენ პირადად ლავრენტი ბერიას. ეს გავაგრძელებ ამ თემას, ლავრენტი ბერია არის ერთ-ერთი, ვინც განსაკუთრებით ცუდი ავტორიტეტს სარგებლობს აფხაზებში და ისინი მას ადანაშაულებენ ამასობრივ ტერორში და ასე შემდეგ. რეალურად როგორი იყო ბერიას როლი ამ საბჭოთა რეპრესიებში აფხაზეთში? ანუ ბერიას როლი შეიძლება ითქვას აფხაზეთშიც იგივე იყო, თითქმის იგივე იყო და არანაირი განსხვავება რაც დანარჩენ საქართველოსში ან სხვა რესპუბლიკებში მათ გადამეტებული ძალა უბრალოდ აფხაზების შეფასება ხო, გადამეტებული ძალა შეიძლება გამოიხატოს იმაში, რომ მას პირადი დაინტერესება ჰქონდა ლაკობას, ასე ვთქვათ, გარემოცვის განადგურების, თორე ანუ საბჭოთა რეპრესიები ფაქტიურად მისი ანატომია ერთგვარი იყო მთელი საბჭოთა მოსახლეობის მიმართ და მთელი საბჭოთა კავშირის ტერიტორიაზე, რომ განსაკუთრებული, ასე ვთქვათ, გადამახასიათებელი ნიშნები არ ჰქონდა მას. ანუ ასიმილაცია, მცდელობა ასიმილაციის, ის რომ ქართულის უკაცრავად აფხაზური სკოლები ხურებოდა, ის რომ ქართულად აიძულებდნენ სწავლას. ამ ყველაფერზე საუბრობენ დღესაც აფხაზები და მათთვის დღესაც მტკივნეულია ეს თემები. ამდენად აქვს საფუძველი ამ ყველაფერს, ამდენად არის გამოკლეული.
ხო, ანუ ეს გამოკვლეული რო სიმართლე ვთქვათ, ეს დეტალურად გამოკვლეული არ არის სამწუხაროდ, ამაზე ბევრი არის სამუშაო, იყო ასეთი, რა თქმა უნდა, სამწუხარო შეიძლება ითქვას და ეს მოგვიანებითაც გაგრძელდა, რამაც გარკვეული, ასე ვთქვათ, უკმაყოფილება გამოიწვია აფხაზების, ამას არ ქონდა, შეიძლება ითქვას, ასე ვთქვათ, ქართული ეს არ იყო საქართველოს ინტერესები, ასე ვთქვათ, ამ პოლიტიკას ატარებდნენ საბჭოთა ფუნქციონერები, რომლებსაც თავისი კონკრეტული მიზნები ჰქონდა, აფხაზები ასევე მტკივნეულად აღიქვამენ უკვე მოგვიანებით, საქართველოს სხვა რეგიონებიდან მასობრივ გადასახლებას აფხაზეთში, როგორც რაჭა-ლეჩხუმიდან, იმერეთიდან და სხვა რეგიონებიდან და ამას დღემდე თვლიან, რომ ეს იყო ასიმილაციის და ეგრეთ წოდებული გაქართველების პოლიტიკა, თუმცა ამას ძალიან ბანალური მიზეზი აქვს და არანაირი, ასე ვთქვათ, ეს ასიმილაციისადმი მიმართული პოლიტიკა არ ყოფილა, ამის უბრალოდ მიზეზი იყო ჩვეულებრივი, საკოლმეურნეო და მიწების ათვისების, ასე ვთქვათ, პოლიტიკა, რომელიც ჰქონდა საბჭოთა ხელისუფლებას და ამ აუთვისებელი მიწების, ასე ვთქვათ, ასათვისებლად გადაიყვანა ის მოსახლეობა, რომელიც მიწათმოქმედების და მეურნეობის გამოცდილების მატარებელი იყო, თავისთავად ცნობილი არის, რომ აფხაზეთი არის შავიზღვისპირეთის ძალიან კარგი, ასე ვთქვათ, ციტრუსებისთვის და სხვა უხმოსავლიანი მიწა, რომელიც არ იყო ათვისებული, რომლის ათვისების ცდილობაც ჰქონდათ რუსეთის იმპერიაში ჯერ და რუსიფიკაციის, ასე ვთქვათ, პოლიტიკა ვერ გაამართლა, რადგან რუსული მოსახლეობა ვერ შეეგუა ადგილობრივ პირობებს და მათ არ ჰქონდათ მსგავსი სამეურნეო გამოცდილება და ამიტომ უკვე მოგვიანებით კოლექტივიზაციის დაწყებიდან დასახლებას მაინც რამდენად გამართლებულია ეს ყველაფერი. ზუსტად ამ მიზეზებით. ხო, საქართველოში, კომუნისტური პარტიასთან თუნდაც საბჭოთა კავშირის მასშტაბით გავს, ასე ვთქვათ, პოლიტიკას არ ცნობდა თუ რამდენად შეიძლება მტკივნეული ყოფილიყო ეს თუნდაც ეთნიკური აფხაზებისთვის ან რა შედეგი შეიძლება გამოეღო სამომავლოდ მათ ჰქონდათ კონკრეტული მიზანი, რომ გაეუნჯობესებინათ, ასე ვთქვათ, მოსავლიანობა და სამეურნეო დონე განვითარებულიყო, ასე ვთქვათ, აფხაზეთის ტერიტორიაზე და მათ ყველაფერი გააკეთეს იმისთვის, რომ ეს, ასე ვთქვათ, შედეგი მიეღოთ და ამისთვის, რა თქმა უნდა, გამოიყენეს ადგილობრივი მოსახლეობა, რომელსაც კარგი გამოცდილება ჰქონდა. ეს საინტერესო პრეცედენტია, რომ რუსებს ნაკლებად აღიქვამენ ამ რეპრესიების მთავარ დამკვეთათა ძირითადად აფხაზების ბრალდებებში მაინც საბჭოთა საქართველოს ფიგურირებს. არ შეიძლება ეს სტალინისტური ფაქტორი ხო, იმიტომ რომ ცენტრი თბილისში იყო, ამერიკასის ცენტრი, აქედან ხორციელდებოდა, ასე ვთქვათ, ადგილობრივი რეპრესიები, ამ ადგილობრივ, ასე ვთქვათ, რეპრესიებს ხელმძღვანელობდა ეთნიკურად ქართველი ლავრენტი ბერია, შემდეგ ამან უკვე, ასე ვთქვათ, მიიღო, ასე ვთქვათ, ადამიანების აღქმაში ესეთი სახე, ისინი ასე ვთქვათ, არ უწევენ ანგარიშს იმას, რომ ეს იყო საბჭოთა ხელისუფლება, ამას ხელისუფლებაზე პასუხს არ აგებს არც. ქართული ფენომენი იყო რეალურად ესე აღიქვამენ ამ ყველაფერს. ეს არის შეგნებული პოლიტიკის მიდგომა არის ის, რომ მარტივია დღეს საქართველოს გადაატეხო ეს ყველაფერი და რუსებს არ დაუპირისპირდე თუ აი რა კონტექსტი შეიძლება კონტექსტი. ხო, შეიძლება ითქვას ეს პროპაგანდისტული, ასე ვთქვათ, შემდეგ პროდუქტიც არის, რადგან თუ ამას როგორც, ასე ვთქვათ, ისტორიული ხრით შევხედავთ და კუთხით შევხედავთ, დამოუკიდებელი საქართველოს რეპრესიული პოლიტიკას, აფხაზური ეთნოსის მიმართ არასდროს არ ატარებდა პირიქით საქართველოს დამოუკიდებლობის პერიოდში აფხაზეთს ფართო ავტონომია მიენიჭა, აფხაზური ელიტა ლოიალური იყო დემოკრატიული რესპუბლიკის მიმართ. და მათი წარმომადგენლობაც საკმაოდ, ასე ვთქვათ, მრავალრიცხოვანი იყო ქართულ ცენტრალურ ხელისუფლებაში და საქართველოს ოკუპაციის შემდეგ უკვე ხდება საქართველოს, ასე ვთქვათ, გასაბჭოება, აქ ასე ვთქვათ, ყოველგვარი დემოკრატიული პროცესი და თავისუფლების, ასე ვთქვათ,
ყოველგვარი ნიშანწყალი ქრება, საქართველოს ქართული საზოგადოება ვეღარ აგებს პასუხს საოკუპაციო ძალის, ასე ვთქვათ, ჩადენილ დანაშაულებებზე. თუმცა შემდეგ უკვე ეს, ასე ვთქვათ, ბრალდება იმის გამო რომ ლავრენტი ბერია იყო ეთნიკურად ქართველი და მან ეს გააკეთა, შეიძლება ითქვას უფრო პროპაგანდის, ასე ვთქვათ, პროდუქტია, ვიდრე რაიმე, ასე ვთქვათ, სახი აზრის. გლეხები რამდენად მოყვნენ ამ საერთო რეპრესიებში აფხაზეთში? რა თქმა უნდა, 1937-38 წლების რეპრესიები ძირითადად უკვე იყო, ანუ საბჭოთა ხელისუფლებამ მისი პოლიტიკური და იდეური მტრები მალევე მოიშორა, თავიდან 1921-25-26 წლის განმავლობაში უკვე ყველა პოლიტიკური მოწინააღმდეგე იყო განადგურებული, ასე ვთქვათ, სხვა პოლიტიკური პარტიის წარმომადგენლები, ეს იყვნენ მენშევიკები თუ სხვა ნაციონალისტური პარტიების წარმომადგენლები და 1937-38 წლების რეპრესიები ძირითადად არის, ანუ მათი ამ რეპრესიებს უმრავლეს შემთხვევაში შეეწირა გლეხობა, რომლებიც ეგრეთ წოდებული კულაკები იყვნენ, ანუ შეძლებული გლეხები, რომლებსაც მიწა ჩამოართვეს 30-იან წლიდან კოლექტივიზაციის დასაწყისში, რომლებიც უკმაყოფილო იყვნენ საბჭოთა ხელისუფლებით ამის გამო და ძირითადად შეეწირნენ ასევე უკვე, ასე ვთქვათ, პარტიული ოპოზიცია თვითონ კომუნისტური პარტიის, ანუ ეს იყო დიდი წმენდა, ანუ იმ პროცესების წინ რაც უკვე ვითარდება შემდეგ უკვე მეორე მსოფლიო ომის დროს, ეს იყო დიდი მოსამზადებელი სამუშაო და რა თქმა უნდა პირველ რიგში მას და ყველაზე მრავალრიცხოვანი, ასე ვთქვათ, პროცენტულად იყო გლეხობა, რომლებიც დაზარალდა ამ რეპრესიების დროს. და მათ შორის აფხაზეთშიც მსგავსი სიტუაცია იყო ეს დანარჩენ საქართველოში. ამ არქივში არის დაცული ეს ყველაფერი, რომლის გამოკვლევაც შეიძლება არის ეს მასალები რეალურად და უბრალოდ ამას ადამიანური რესურსი დრო სჭირდება. ხო, არქივში საქართველოს არქივებში საკმაოდ დიდი მასალა არის, შეიძლება ითქვას, პროცესების მიმართ ამომწურავი მასალა არის, თუმცა აქ პრობლემა არის როგორც რესურსი, თვითონ ადამიანური რესურსი, ვინც გამოიკვლიოს, ამას პრობლემა არის საქართველოს საარქივო პოლიტიკა, შეიძლება ითქვას, რომ ქართული არქივები ფაქტიურად ხელმიუწვდომელია ამ მკვლევარისთვის, როგორც მის საფასო პოლიტიკის გამო, ასევე დახურული ფონდების გამო, ასევე ეგრეთ წოდებული პერსონალური ინფორმაციის გამო, რომელიც მკვლევარებს არ აძლევს დოკუმენტების სრულფასოვანი გაცნობის საშუალებას და ყველაზე მნიშვნელოვანი მაინც არის ფასი, ანუ წარმოიდგინეთ თანამედროვე ეპოქაში, როდესაც ადამიანს სჭირდება ციფრული ფოტოასლები ან სკანერებული ასლები, თუნდაც სტუდენტს, მკვლევარს, დამწყებ მკვლევარს, თუნდაც გამოცდილ მეცნიერებს, რომელსაც სჭირდებათ ეს რომ იმუშაონ თავისუფლად, ანუ ერთი გვერდის ფასი მერყეობს 1-დან 3 ლარამდე, ანუ როდესაც საქმეებში არის ასობით და ათასობით გვერდი, რომელიც აუცილებლად სჭირდება მკვლევარს, ამიტომ ისტორიის შესწავლის პროცესი დღევანდელობაში არის ძალიან რთული, არანაირი ხელშეწყობა არ აქვს სახელმწიფოს ხელშეწყობას გულისხმობს საარქივო პოლიტიკის დაინტერესებული ადამიანებს არ აქვთ არანაირი საშუალება, რომ ასე ვთქვათ, სრულფასოვნად იყოს ხელმისაწვდომი საარქივო მასალა. საინტერესოა, დავით, თქვენ თუ იცნობთ აფხაზ მკვლევარებს თუ აქვთ ეს ნამუშევარი ამ საბჭოთა პერიოდზე ამ რეპრესიებზე, მათ ნაშრომებს თუ იცნობთ და რაიმე რა არის ყველაზე დამახინჯებულად რა გეჩვენებათ, რამდენად ადეკვატურია მათი შეფასებები, თუ გაქვთ თქვენ წვდომა ამ ყველაფერთან? ნუ მე სამწუხაროდ ასე ვთქვათ, ასეთ სრულფასოვანი წვდომა არ მაქვს ამასთან დაკავშირებით, ძირითადად მაინც ასე ვთქვათ, რაც თქვენ ანუ ახსენეთ, ანუ წინა კითხვებში, ანუ ხდება დამახინჯება ძირითადად ამის პროპაგანდისტული მიზნით გამოყენება, რომ ეს იყო ქართველების მიერ ჩადენილი დანაშაული აფხაზების. ანუ ეს ნარატივი მაინც მისდევს თითქმის ყველა მკვლევარი, ვინც ადრეს მუშაობდა ახლაც აფხაზეთის მხრიდან, ეს სამწუხარო ფაქტია, რადგან დღესდღეობით კომუნიკაციაც არ არის, ასე ვთქვათ, ესეთი მარტივი აფხაზებთან. თუ გქონიათ მცდელობა დაკავშირებოდით რა არის გარკვეული მცდელობები, მაგრამ ეს არ არის ეფექტური, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ნებისმიერი ქართველი მკვლევარისთვის წარმოუდგენელი ამბავია, რომ სოხუმში ჩავიდეს, ვთქვათ, ან
აფხაზეთიდან აქეთ ჩამოსვლა კიდევ ანუ სოხუმელი ქაური არქივი კი განადგურებულია, თუმცა აი მაგალითად თუ იქნებოდა თანამშრომლობის სურვილი მათი მხრიდან რომ ჩამოვიდნენ თბილისში. ანუ გარკვეული თანამშრომლობა არის ანუ სახელმწიფო სტრუქტურების მხრიდან, რომლებიც ცდილობენ რომ ანუ ასე ვთქვათ სამშვიდობო მოლაპარაკებების პროცესში ანუ აფხაზეთის ანუ სოხუმის არქივის მიაწოდონ ანუ საქართველოს ცენტრალურ არქივში დაცული მასალების ასლები, თუმცა ეს შეიძლება ითქვას რომ არ არის ეფექტური მაინც იმიტომ რომ ეს ასე ვთქვათ ჩაკეტილი სივრცე აფხაზეთში რომელიც ასე ვთქვათ უშლის ხელს ქართველი და ასე ვთქვათ აფხაზი მკვლევარების ურთიერთობას დიდად აზარალებს ამ პროცესს და ეს უფრო მომავლის საქმე არის ვიდრე ნუ დღეს. ესე იგი, როგორ ფიქრობთ, აი შეცვლის თუ არა, ვთქვათ, აფხაზებში ამ საბჭოთა წარსულის სწორი, ადეკვატური, ობიექტური შეფასება გაანალიზება რაიმეს იგივე დღევანდელ რუსეთთან ურთიერთობაში? რა თქმა უნდა, ნუ ეს ისტორიის ცოდნა არის ძალიან კარგი, ასე ვთქვათ, საშუალება იმის, რომ წარსულის სწორი შეფასება მოხდეს, ანუ ეს რა არის ხო ეს წარსულის კვლევა არის კვლევა ძირითადად იმის თუ როგორ კეთდებოდა გუშინ პოლიტიკა, ასე ვთქვათ, ხო? ანუ ეს არის ფაქტიურად თანამედროვე უახლესი ისტორია, თუ რა ხდებოდა გუშინდელ პოლიტიკაში, ხო? თუ ამის, ასე ვთქვათ, გამოკვლევის სრულფასოვანი საშუალება მიეცემა, ხელშეწყობა იქნება სახელმწიფოს მხრიდან, როგორ ანუ ქართველი მკვლევარების მიმართ თუ იქნება, ასე ვთქვათ, დაინტერესება აფხაზეთის მკვლევარების მხრიდან და ანუ სამომავლოდ იქნება ეს თანამშრომლობა ამ მხრივ ძალიან, ასე ვთქვათ, დადებით ეფექტს მოახდენს ანუ ამ პროცესზე და ну, რა ვიცი, ეს ერთ-ერთი მექანიზმი შეიძლება იქნეს კონფლიქტის მოგვარების და გადაწყვეტის, ну, ეს იქნება, ასე ვთქვათ, კარგი სალაპარაკო საშუალება იმის თუ რა მოხდა და საიდან დაიწყო ამ კონფლიქტის, ასე ვთქვათ, ფესვები სად არის, როგორ მოხდა ეს, რა არის გაყალბებული დღეს, რაც ხელს უშლის ამ ურთიერთობას, რა ხდებოდა სინამდვილეში და ვიცი, ეს ძალიან კარგი პროცესი იქნება თუ დაიწყება. უბრალოდ ჩვენს მაყურებელს მინდა შევახსენო, რომ ლაიპრესი აქტიურად მუშაობს ამ საბჭოთა რეპრესიების თემატიკაზე და ჩვენ ოჯახ დავდივართ, ხმამაღალი ნათქვამით ვარ გამომივიდა სოფლებში სამეგრელოს მუნიციპალიტეტების მასშტაბით და ვეძებთ რეპრესირებულთა შთამომავლებს და ვკრებთ ამ ისტორიებს. ერთ-ერთი ბოლო ისტორია, რომელიც ჩვენთან გამოქვეყნდა, სწორედ ოტობაის, ანუ ოკუპირებული აფხაზეთის სოფელ ოტობაის ერთ-ერთი მკვიდრს ეხებოდა ძალიან საინტერესო და დრამატული ისტორია ამ ყველაფერზე. დავიკითხე მამაჩემს, მეუთხარე, რატომ მოხდა ბაბუაჩემის რეპრესიება მეთქი. მუშაობდა უშვილო მეთქი. ეწეოდა კონტრრევოლუციურ მუშაობას. ანუ რითაც შეეძლოთ ხელს უშლიდნენ ახალ ხელისუფლებას ჩამოყალიბებაში, მომაგრებაში და ეკონომიურ გაძლიერებაში. ბაბუაჩემი ესე იგი მუშაობდა, მე მგონი რაღაც ფერმას ხელმძღვანელობდა და მასიურად გაწყდა საქონელი. და ბაბუაჩემს დასდეს ბრალად საბოტაჟი. თუმცა მერე გაირკვა, რომ მარტო არ იყო ეს საფუძველი იმისთვის, რომ ბაბუა გადაესახლებინათ. მისმა უახლოესმა ნათესავმა, რომელიც იმ დროს აბრაგობდა ტყეში და არალეგალურად არსებობდა ფაქტიურად ხელისუფლებასთან მიმართებაში, მიიღო ლეგიტიმიზაცია, ჩაუშვა ბაბუაჩემი და ბაბუასთან ერთად კიდევ ორი მისი ბიძაშვილი. ხელისუფლებას მისცა ფაქტები, რომ ისინი მუშაობდნენ ჩამოყალიბებული ახალი ხელისუფლების წინააღმდეგ. სამივე გადაასახლეს. ორი გადასახლებაში მოყვა, მაგრამ მერე გაირკვა, რომ ბაბუაჩემი დახვრიტეს. ისინი გადასახლებაში გარდაიცვალნენ. ამ სამიდან არც ერთი არ დაბრუნებულა. იმ პიროვნებამ მიიღო საშუალება, რომ ოჯახს დაბრუნებოდა. და ეს იყო უახლოესი ნათესავი.
დამოკიდებულება თანასოფლელების. უფრო ძირითადად მაინც ისეთი ადამიანების, რომლებიც ეძებდნენ ლეგიტიმიზაციას და ხელისუფლებასთან დაახლოებას. დამოკიდებულება იყოს სასტიკი. იმიტომ ეს იყო ხალხის მტრის ოჯახი, მოდიოდნენ ღობესაც არ გვიტოვებდნენ. ეს ბებია ჩემის ნათქვამი მახსოვს. მაშინ მე პატარა ვიყავი, მაგრამ ბებია ყვებოდა ამას, ჩვენ გვიყოთ. ღობეს არ გვიტოვებდნენ და არ ღვევდნენ ღობეს და მიქონდათ შეშად. თითქოს სოფელში შეშა არ ყოფილიყო. და ის პიროვნება, ვინც ბაბუა ჩაუშვა და კიდევ ორი ბიძაშვილი, მოდიოდა გამოყავდა გოჭი, ღორი მიყავდა. ვერაფერს ვერ ამბობდა ბებია. სამი ჭრილობით დაბრუნდა 1945 წლის მაისის ბოლოს. ჩამოვიდა სოფელში. ჩამოვიდა სად? გარდაცვლილი დახვდა და 9 წლის და გარდაცვლილი დახვდა 16 წლის ძმა. და ფაქტიურად განადგურდა ოჯახი. დარჩა მარტო მამაჩემი. მე კარგად მახსოვს ბებია, არ ეხებოდა ამ თემას. არც დაიწყებდა ამაზე საუბარს. იმიტომ რომ მან თქვა მე მეუღლე და ორი შვილი შეეწირა ამას ყველაფერს და როგორ იტყოდა შეადარა ხეს, აი ხე ხო ხმებაო და ერთი ტოტი რჩებაო სადღაც ნედლი მწვანე. აი ესეთი არისო, მამაჩემზე იტყოდა, ჩემი ილიკოს ოჯახიო. არ მინდაო, წარსული არისო ისო, გადავფუძყლეო მე ეს. არ მინდაო, არ უბრუნდებიო და არ მინდა ამ თემას ვინმე შეეხოსო იტყოდა. და ბებია ისე გარდაიცვალა, ბებია შავები არ გავხდია. ბევრი ისტორია წაიღო თან. არ მთავრდება ომი. ომი გენეტიკურად გადაეცემა, ომი გადადის, ომი ხუპავს არა იმ პიროვნებას, რომელიც იმ ომში მსხვერპლად ეწირება, არამედ რამოდენიმე თაობები იღუპება. ესევე რეპრესია, რეპრესიები იგივე ომია. მეტი არ არის არაფერი. ძალიან მძიმეა, როდესაც იცი რომ დაკარგულია შენი წინაპარი და არ იცი სად როგორ და რანაირად. ზემის დამატება ხომ არ გსურთ? ბატონო დავით ძალიან საინტერესო არის და ძალიან კარგი არის, რასაც აკეთებთ თქვენ, ანუ საბჭოთა წარსულის კვლევის ლაბორატორიაც ასე ვთქვათ, აქტიურად მუშაობს საოჯახო არქივების კვლევაზე. ეს ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტი არის ისტორიის კვლევის, როგორც ოფიციალური სახელმწიფო არქივები, ასე საოჯახო არქივები ინახავს ძალიან დიდ ინფორმაციას, შეიძლება ითქვას წარმოუდგენლად საინტერესო ინფორმაციებს, იმიტომ რომ თითქმის მთელი 70 წლის განმავლობაში ის დოკუმენტები, ფოტოარქივები, რაც თუნდაც რეპრესირებული ოჯახის წევრების, ასე ვთქვათ, პირად სივრცეში ინახებოდა და ისი, ასე ვთქვათ, შენახვა ძალიან საშიში იყო ოჯახის წევრებისთვის. დღემდე ბევრგან ხდება, რომ დღემდე ინახავენ და დღემდე ეშინიათ, რომ არ ვიცი, შეიძლება ეს რამე საფრთხე შეიცავდეს მათთვის და ისინი არ ცდილობენ თვითონ ბევრი, რომ ეს, ასე ვთქვათ, გამომაზეურონ თავიანთი წინაპრების ძალიან საინტერესო მასალები და ამ მხრივ, ანუ დაინტერესება მკვლევარების, ჟურნალისტების მხრიდან მოძებნა და მათი დარწმუნება, რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენი დღევანდელობისთვის და ხვალინდელი დღისთვის, რაც ანუ ისტორიის ამ ბნელი მხარეების გაშუქებისთვის, ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და ძალიან კარგი არის ამ მხრივ აქტივობა შემიძლია ეს დავუმატოთ. ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ გადაცემაში მონაწილეობისთვის. მე მაყურებლებს შევახსენებთ, რომ თქვენ უყურებდით გადაცემას პირისპირ ლაიბრესთან, სადაც საბჭოთა რეპრესიებზე, კონკრეტულად აფხაზეთის მაგალითზე ვსაუბრობთ. დიდი მადლობა რომ გიყურეთ, მომავალ შეხვედრამდე.